ბულგარეთის ქალაქ ალბენაში დასრულებულ პარამკლავჭიდის რიგით 27 მსოფლიო ჩემპიონატში გურჯაანელმა ზურა ქათამაძემ ბრწყინვალედ იასპარეზა. ტიტულის დაცვა წარმატებით შეძლო და პლანეტის უძლიერესი მკლავჭიდელის წოდება ზედიზედ მესამედ მოიპოვა. პარალიმპიური მოძრაობის ერთ-ერთი ყველაზე ინკლუზიური და დინამიური სპორტი პარამკლავჭიდი აზიის ახალგაზრდული პარალიმპიური თამაშების პროგრამაში არის შეტანილი, რაც დისციპლინის გლობალური აღიარების თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. დაუბრუნდი ბულგარეთიდან, ვიყავი მსოფლიო ჩემპიონატზე, დავიკავე პირველი ადგილი. რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით, ვიბრძოლე რაც შემეძლო მაქსიმუმი გავაკეთე, შეძლების დაგვარად. ნუ რაც ყველაზე ძალიან მიყვარს იყო ბრძოლა, იყო ემოციები, რა ვიცი, ძალიან ბევრი გულშემატკივრობა, გვერდში დგომა და კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შესაძლებლობით და ყველა იმ თითოეულ ადამიანს გადაუხდი მადლობას, რომელიც მომხმარებდა, ჩემი სჯეროდა, გვერდში მედგა. აი ეს ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს, ყველაზე მთავარია. რა ვიცი, ვიბრძოლებ ისევ და ისევ შემდეგ შეჯიბრებზე. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და ვეცდები, რომ სამომავლოდ თქვენი იმედები ისევ გავამართლო, გაგახაროთ, ავაჟღერო საქართველოს ჰიმნი და რა ვიცი, ვიყოთ პირველები, როგორც გვინდა და გვჩვევია.